არსებობს თუ არა შურისძიების საფრთხე გურის ბედამენი რაპიდის თამაშზე, რომელიც 29 აგვისტოს თბილისში გაიმართება, ვერსიები დაწერა ავსტრიულმა გამოცემა დიპრესმა, რომელიც დეტალებს ყვება თუ რა მოხდა რამდენიმე დღის წინ ვენაში გამართულ მარშზე. თბილისში საპასუხო მარშზე არსებობს შურისძიების საშიშროება, წერს სტატიის ავტორი. Როგორც ტექსტში ანათქვამი, როდესაც წაგებული თამაში შემდეგ ქართველმა გულშემატკივრებმა სახლში წასვლა გადაწყვიტეს, მათ პოლიციის თანამშრომლები გადაეღობნენ და მათი ნაწილი აიყვანეს. ეს იყო წინასწარ დაგეგმილი მასობრივი კონტროლი, აცხადებენ თვითმხილველები. ვენის პოლიციაში კი ამტკიცებენ, რომ არსებობდა ინფორმაცია, რომ თამაშს საერთაშორისო ძებნილები ესწრებოდნენ.